სწორედ საკონსტიტუციო ცვლილებებზე ვისაუბრებთ სტუმართან ერთად, ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს კონსტიტუციონალისტი თენგიზ თევზაძე. მოგესალმებით ბატონო თენგიზ, გმადლობთ რომ გამონახეთ დრო ჩვენთვის. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს. ბატონო თენგიზ, დავიწყოთ აქტუალური თემით. დღეს გახდა ცნობილი, რომ ქართული ოცნების პარტიაში იგეგმება, მთავრობაში იგეგმება საკადრო ცვლილებები. საკანონმდებლო ორგანო პირველად გამოუცხადებს ნდობას მინისტრთა კაბინეტს ახალი კონსტიტუციით, უფრო კონკრეტულად რომ განგვიმარტოთ როგორი იქნება ეს პროცედურა. მოგახსენებთ კონსტიტუციის ახალი რედაქცია, რომელიც ძალაში შევიდა, დიახ მთავრობის პრემიერ-მინისტრის გადადგომის შემდეგ, ან უფლებამოსილების სხვაგანაც შეწყვეტის შემთხვევაში ავტომატურად მთავრობის დობის საკითხიც დგება და მთავრობა გადამდგარად ჩაითვლება. ახალი პრემიერ-მინისტრის წარდგენის უფლება აქვს არჩევნებში საუკეთესო შედეგებს მქონე პოლიტიკურ პარტიას, ამ შემთხვევაში ეს გახლავთ ქართული ოცნება პოლიტიკური გაერთიანება, ის წარადგენს პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს, რომელიც ამავდროულად წარადგენს თავის გუნდს მთავრობის შემადგენლობას სამთავრობო პროგრამასთან ერთად, რისთვისაც საქართველოს პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა ჭირდება. სრული შემადგენლობის უმრავლესობის მხარდაჭერა ეს არის არანაკლებ 76 დეპუტატი საქართველოს პარლამენტისა, იმ შემთხვევაში, რაც ჩემი აზრით ნაკლებად სავარაუდოა, მაგრამ საკონსტიტუციო პროცედურა ამას ითვალისწინებს, იმ შემთხვევაში თუ დობის გამოცხადება არ მოხდება, ასევე კონსტიტუციით უფლება აქვს საქართველოს პარლამენტის სრული შემადგენლობის არანაკლებ 1/3 დეპუტატებისა წარადგინონ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი, რომელიც ამავდროულად წარადგენს მინისტრს. რა ფორმით მონაწილეობს პრეზიდენტი ამ პროცესში, როგორ წერია ახალ კონსტიტუციაში? პრეზიდენტს იმ შემთხვევაში თუ კიდევ არ გამოცხადება დობა და თუ ესეთი პროცედურული პრეცედენტი შეიქმნება, ამ შემთხვევაში საქართველოს პრეზიდენტი არაუადრეს 2 კვირისა და არაუგვიანეს 3 კვირისა ითხოვს საქართველოს პარლამენტს და ნიშნავს რიგგარეშე არჩევნებს. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ კონსტიტუციის ახალი რედაქციიდან და მმართველობის ინფორმიდან გამომდინარე, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს, ამ პროცედურებით არის გაწერილი ის ასე ვთქვათ მთავრობის დობის გამოცხადების პროცედურა და პროცესი. რაც შეეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს, ამ საკითხზე იწყებს საკანონმდებლო ორგანო მუშაობას, რომლის მთავარი მიზანიც არის 2020 წელს არჩევნების პროპორციული სისტემით ჩატარება ნულოვანი ბარიერით. როგორ აფასებთ ქართული ოცნების მიერ წარმოდგენილ პროექტს, რა შენიშვნები გაქვთ თქვენ როგორც კონსტიტუციონალისტს? პირველ რიგში ეს პროცესი ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი და ჩემი აზრით დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე მიუხედავად იმისა, რომ პროპორციულ საარჩევნო სისტემას აქვს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ნიშნები, პოლიტიკური პარტიები და საზოგადოება შეთანხმებული ვართ და შეთანხმდნენ იმაზე, რომ უნდა გადავსულიყავით პროპორციულ საარჩევნო სისტემაზე. რაც შეეხება ორ წარმოდგენილ ალტერნატივას, ერთი რომელიც წარადგინა უმრავლესობამ, ამ შემთხვევაში საქართველოს პარლამენტის სრული შემადგენლობის უმრავლესობამ, ხოლო მეორე შემთხვევაში 200,000-ზე მეტი ხელმოწერით პოლიტიკური პარტიების მიერ იქნა წარდგენილი, ორივე ითვალისწინებს პროპორციული საარჩევნო სისტემით, ასე ვთქვათ, არჩევნების ჩატარებას, უახლოესი არჩევნების ჩატარებას, მაგრამ აქ არის სამი განმასხვავებელი ძირითადი ნიშანი. ერთი ეს გახლავთ ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერი და 3%-იანი ბარიერი, მეორე გახლავთ ეგრეთ წოდებული ბლოკების არსებობა და მესამე მანდატების განაწილების წესი. სამივე შემთხვევაში ძალიან ეს არის პროპორციული საარჩევნო სისტემის, ასე ვთქვათ, ძირითადი ნიშანი და ამ საკითხებთან დაკავშირებით აუცილებლად იქნება ძალიან დიდი დისკუსია. თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ოპოზიციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ბლოკების შექმნის უფლება უნდა მიეცათ პოლიტიკურ პარტიებს, ასევე მანდატების გადანაწილების წესთან დაკავშირებითაც საუბრობდით. თქვენ როგორ ფიქრობთ, აქვს ლეგიტიმური უფლება ოპოზიციას, რომ დააყენოს ეს მოთხოვნები დღის წესრიგში? აი, გავიაროთ მაშინ სამივე ის შემთხვევა, რომელიც მე მოგახსენდა თქვენ კითხვასაც გავცემ პასუხს და დავიწყოთ ბლოკებით. რა თქმა უნდა, ლეგიტიმურია მოსაზრება იმასთან დაკავშირებით, რომ ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერის შემთხვევაში ბლოკები კარგავს აზრს, იმიტომ რომ შესაბამისი ფორმულით წარდგენილი, ასე ვთქვათ, მანდატების განაწილების წესი იძლევა იმ მინიმალურ სტანდარტს, რომელსაც პოლიტიკურმა პარტიამ უნდა დააკმაყოფილოს. მაგრამ ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერი იდეოლოგიურად, ასე ვთქვათ, თანმხვედრაში მყოფ პოლიტიკური პარტიების უფრო მეტად დაქუცმაცებას იწვევს, მათ ასე ვთქვათ გაშლას, აქედან გამომდინარე შეიძლება იყოს საჭიროება იმისა, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა
გაერთიანდნენ და ერთად წარდგნენ ასე ვთქვათ არჩევნებში. ასევე მეორე საკითხია და თავრობის დობის საკითხი არის, რომელიც აუცილებლად ახალი არჩეული პარლამენტის ასე ვთქვათ შემთხვევაშიც იქნება, იმიტომ რომ თავრობას ახალ თავრობას უნდა გამოუცხადოს პარლამენტმა დობა. ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი ჩანაწერი გვაქვს ჩვენ კონსტიტუციაზე, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, საუკეთესო შედეგის მქონე პოლიტიკური პარტია წარადგენს პროცედურულად პირველად პრემიერ-მინისტრობის კანდიდატს. აქედან გამომდინარე შეიძლება პოლიტიკურმა პარტიებმა თქვან, რომ ხელისუფლებასთან ან მის ასე ვთქვათ პარტნიორ პარტიებთან ჭიდილში ისინი იბრძვიან პირველი ადგილისთვის და საუკეთესო შედეგის მიღწევისათვის. აქედან გამომდინარე ეს რა თქმა უნდა სადისკუსიო საგანია. მეორე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ბარიერი. ზოგადად პროპორციული საარჩევნო სისტემის ნაწილში ერთ-ერთ მნიშვნელოვან დადებით ნიშნად გამოიხატება და ზოგადად აღნიშნავთ იმას, რომ ეს არის დაკარგული ხმების ნაკლები რაოდენობა და მცირე პოლიტიკურ პარტიებსაც შედარებით უფრო ნაკლები მხარდაჭერის მქონე პოლიტიკურ პარტიებსაც აქვთ იმის შესაძლებლობა, რომ იყავდეთ თავის წარმომადგენლები პარლამენტში და ამომრჩევლის უფრო მეტი ამომრჩევლის ნება იყოს გათვალისწინებული. მაგრამ გავრცელებული ის რომ არსებობს ეგრეთ ბარიერი შეიძლება იყოს 2%-დან და ქონდა სოფლიოში და ევროპაში ესეთ პრეცედენტი, როცა 10%-საც კი აღწევდა, ბარიერი ეს არ არის შემაფერხებელი. ბარიერი პირიქით ეს არის ერთგვარად არჩევითი ორგანოს სიმყარის დამცველი, რათა უფრო მეტად ჭრელი არ იყოს პარლამენტი და ჩვენ არჩევნებს არ ვატარებთ იმისათვის, რომ მხოლოდ კენჭისყრის დღეს ავირჩიოთ კონკრეტული შედეგის მქონე ასე ვთქვათ პოლიტიკური პარტიები და დავაკომპლექტოთ კონკრეტულად ასარჩევი ასე ვთქვათ სტრუქტურა. ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს მყარი, მოქნილი, ეფექტური და უფრო გრძელვადიან პერსპექტივაში. აქედან გამომდინარე, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და თენგიზ ბლოკების შექმნასთან დაკავშირებით მინდა ჩაგეკითხოთ. ქართული ოცნების წარმომადგენლები აცხადებენ, რომ ისინი უარს ამბობენ ბლოკების შექმნაზე, ვინაიდან ეს შეუწყობს ქვეყანაში პარტიული სისტემის განვითარებას. რამდენად მისაღებია თქვენთვის ქართული ოცნების ეს არგუმენტი? ზოგადად პროპორციული საარჩევნო სისტემა არის იმის საშუალება, რომ პოლიტიკური პარტიები უფრო განვითარდეს. ეს ჩემი სუბიექტური მოსაზრებაა, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენს პოლიტიკურ ასე ვთქვათ ველზე თუ შეიძლება ესე ითქვას, იმდენი საერთო იდეოლოგიის და საერთო შეხედულებების მატარებელი პოლიტიკური სუბიექტი და პოლიტიკური პარტია, ჩემი აზრით, მნიშვნელოვანი იქნება მათ თუ მიეცემოდათ საშუალება, რომ ბლოკებით მეშვეობით მიიღოთ მონაწილეობა არჩევნებში. მაგრამ მე პოლიტიკური პარტიების კონსენსუსის შედეგად უნდა იქნას მიღწეული და ის რაც თქვენ ახსენებთ, რომ უმრავლესობას ამ შემთხვევაში ქართულ ოცნებას აქვს ეს მოსაზრება, მათი ეს მოსაზრება ლეგიტიმურია, რა თქმა უნდა და ეგრეთ წოდებული ნულოვანი ბარიერის პირობებში ბლოკები შეიძლება ჩაითვალოს, რომ ვიღაცისთვის რომ ის აზრს კარგავს, იმიტომ რომ მინიმალური ზღვარია, მაგრამ აქ არა მარტო მანდატის მიღების შესაძლებლობა დგას კითხვით ნიშნის ქვეშ ან ამის საშუალება, არამედ პირიქით აქ შეიძლება იყოს საუბარი იმაზე, რომ უფრო ფართოდ იყვნენ წარმოდგენილი ერთი და იგივე ასე ვთქვათ პოლიტიკური პლატფორმის მქონე პარტიები, პარტნიორი პარტიები, რომლებიც იბრძოლებენ საუკეთესო შედეგისათვის და არა პარლამენტში შემდეგ უკვე კოალიციის შექმნა დაჭირდებათ, არამედ შეიძლება ბლოკების საჭიროება იყოს, იმიტომ რომ იმისათვის რომ მათ დაჭირდეთ ასე ვთქვათ წინასწარვე ქონდეთ იმის შანსი, რომ მიიღონ თუნდაც 50%-ზე მეტი მანდატებისა და ამის თვალსაჩინო მაგალითი მიუხედავად იმისა, რომ სხვა სისტემით ტარდებოდა არჩევნები, არის პოლიტიკური გაერთიანება ქართული ოცნება, რომელმაც 2012 წელს არა ინდივიდუალურად პოლიტიკურმა პარტიებმა, არამედ წინასწარ ასე ვთქვათ შეიკრიბნენ და ერთიანი ძალით დაუპირისპირდნენ არჩევნებში მაშინდელ ხელისუფლებას. ორივე მოსაზრებას აქვს თავისი ლეგიტიმური ასე ვთქვათ არსებობის უფლება, ეს უნდა მოხდეს პოლიტიკური კონსენსუსის და პოლიტიკურ პარტიებს შორის შეთანხმებისთვის. მე არ ვფიქრობ, რომ ყველა ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიასაც უნდა აწყობდეს ბლოკებით წარდგენა არჩევნებში და რა თქმა უნდა, თუ ამ შემთხვევაში არ იქნება კონსენსუსი, დიდია შანსი იმისა, რომ მართველი ძალის მიერ ასე ვთქვათ ინიცირებული ინიციატივა გავიდეს ამ ფორმულირებით. ბატონ თენგიზ, აზრთა სხვადასხვაობა ფიქსირდება მედიის საკითხებთან დაკავშირებითაც, კერძოდ პროექტში არის ჩაწერილი, რომ უნდა მოხდეს სიძულვილის ენის რეგულირება. ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ ეს არის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა. თქვენ თუ ხედავთ ამ საფრთხეს? მე ამ საკითხით დაინტერესებული ვარ და ვერ თან ვიცი რაზეც საუბრობ და ვერ გეტყვით რომ მსგავსი ჩანაწერი სადმე განსაკუთრებით ევროპის ან სხვა ასე თქვა მაღალი დემოკრატიის ქვეყნებში არსებობდეს.
არანაირი და ვერანაირი შეზღუდვა ვერ უზრუნველყოფს თითქოს და ასე ვთქვათ დაბალანსებას და ამ სიძულვილის ენის განეიტრალებას. Რა თქმა უნდა, ეს შეიძლება ჩაითვალოს და ეს ჩაითვლება აუცილებლად პოლიტიკური პარტიებისათვის როგორც გამოხატვის თავისუფლების ნაწილში, ასევე მათი საქმიანობის შეზღუდვის ნაწილში, იმიტომ რომ ვერავინ და მათ შორის ჩემი აზრით არც საკანონმდებლო დონეზე და საარჩევნო კანონმდებლობით არ უნდა დაურეგულირდეს პოლიტიკურ პარტიას თავისი ასე ვთქვათ შეხედულებები თუ რაზე ისაუბროს და რამდენი პროცენტით თუნდაც აკრიტიკოს ან განსხვავებული მოსაზრებები თქვა. ძალიან ცუდი პრეცედენტი შეიქმნება, თუ მსგავსი შეზღუდვა იქნება. მნიშვნელოვანია ის, რასაც ჩვენ ვხედავთ, ხო, დაპირისპირებას ერთმანეთში. გასაგებია, რომ თითქოს მიზანი ეს არის, რომ ესეთი რადიკალური ჯგუფები, რომლებიც უპირისპირდებიან ერთმანეთს, თუნდაც ტელევიზიის ან სხვა საშუალებებით, ამის განეიტრალება მოხდეს, ეს მხოლოდ პოლიტიკური პარტიების კულტურაზე, მათ ასე ვთქვათ, პროგრამაზე, მათ შეხედულებებზე, ამბიციებზე და სურვილებზე უნდა იყოს დამოკიდებული. თენგიზ თევზაძე, კონსტიტუციონალისტი, პასუხობდა მაესტროს შეკითხვებს. დიდი მადლობა.